გამარჯობათ, მე ვარ თუთქა წერტილი ჯის მომხმარებელი, ნიუსმასტერი. დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ გავაკეთოთ პატარა ვირუსი, სახელად მწვანე ვირუსი. ამისათვის გავხსნათ new text დოკუმენტი. შევიდეთ და ჩავწეროთ ესეთი რაღაცა. პირველად ძაღლუკა ეჩო მოშორება 2. შემდეგ დავაწვეთ enter-ს ორჯერ. ჩავწეროთ color მოშორება 2. შემდეგ ისევ დავაწვეთ enter-ს ორჯერ. ჩავწეროთ ორი წერტილი და დიდი A. ისევ დავაწვეთ enter-ს ორჯერ და აქ ჩავწეროთ dir მოშორება ესეთი ხაზი და დიდი A. ეხლა enter დავაწვეთ ერთხელ და დავწეროთ გოტო მოშორება დიდი A. და მივცეთ ფაილს და შემდეგ save as. აქ ესეთ რაღაცას ჩავწერთ. წავშლით ამ ყველაფერს. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი სახელი ჩავწეროთ. ამ მაგალითზე იყოს თუთქას წერტილი g. შემდეგ ისევ წერტილი და წერტილის შემდეგ ყველა ვარიანტში უნდა დავწეროთ bat და save. bat. აი, თქვენს დესკტოპზე გამოჩნდება შემდეგ ესეთი რაღაცა, ესეთი გახსნით და ვირუსი უკვე გაკეთდა. ეხლა გეტყვით ამ ვიდეოს აზრს. ეს ვირუსი არ ვნებს არაფერს, არანაირი ჰაკერული არაფერი არა, უბრალოდ გამოიყენება მეგობრების ან ნათესავების შესაშენებლად. მეტი არაფერი. ამით ეს გაკვეთილი დასრულდა, თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, შემობრძანდით თუთქა წერტილი ჯი-ზე და დაწერეთ კომენტარებში.